ŞPS Naceli 2011 წლიდან ახორციელებს თხილის გადამუშავებას და ექსპორტს. Ჩვენი წლიური წარმადობა შეადგენს 5000 ტონას წელიწადში. Ჩვენ მოხმარულებს თავაზობთ ყველანაირ თხილს. Მოხალოს, მოუხალავს, დაჭრილს, დაკუცმაცებულს, თხილის ხილს. Ელექტროენერგიის ტარიფის მომატების შემდეგ მიზნად დავისახეთ გადასახადების შემცირება. Და ამიტომ EBRD-ის მწვანე ეკონომიკის დაფინანსების პროგრამის მეშვეობით შევიძინეთ და დავამონტაჟეთ მზის ელექტროსადგური. Მზის ელექტროსადგურის წყალობით ჩვენ არამარტო საკუთარ ელექტროენერგიას გამოიმუშავებთ, არამედ წლიურად 200 მეგავატ საათ ენერგიას ვსოგავთ. ხოლო ამ დანაზოგით საინვესტიციო თანხას სრულად 4 წელიწადში ვფარავთ. Ჩვენ ჩვენი ქვეყნის საექსპორტო ბაზრის განვითარებას ვუწყობთ ხელს და ვზრუნავთ გარემოს გაჯანსაღებაზე.